ან კი გვითხარით, ან არა, ან დაგვიდასტურეთ, ან უარყავით. ეს ხო რთული არ არის და ჩვენც აღარ მოვალთ. კარგად ზანდებოდეთ. არ გვეტყვით ამას. კარგად ზანდებოდეთ ხო, გითხარით რა, არა მაქვს. მონაწილეობდით თუ არა? კარგად ზანდებოდეთ ხო რა. სამი განზრახ მკვლელობისთვის გასამართლებულ დავით მიქაბერიძეს ჩვენს მიერ დასმული კითხვა აშკარა დაბნევს. მიუხედავად იმისა, რომ მარტივი იყო მას დაედასტურებინა ციხის ცნობილ კადრებში მონაწილეობა, ან უარეყო დუმილი ამჯობინა. რატომ არაფერს ამბობს მიქაბერიძე ამაზე ოდნავ მოგვიანებით. მანამდე კი იმ ჩვენების შესახებ, რომელიც მან ლადო ბედუკაძის ვერსიის დასადასტურებლად მისცა. საქმე გრიფით საიდუმლოა. სასამართლო პროცესები დახურული იყო. თუმცა მიუხედავად ამისა, Fresh News-ისთვის ცნობილი გახდა, რომ ციხის კადრების საქმეში რამდენიმე მკვლელობისთვის გასამართლებული მიქაბერიძე დაზარალებული სტატუსით ცნეს. მის მიერ მოკლული რეზიკო კახიანის დედას უთხრეს, რომ ბედუკაძის სასარგებლო ჩვენება და ციხის კადრებში მონაწილეობა მისი შვილის მკვლელს თავისუფლებაში გაუცვალეს. მტკიცე საფუძველი არსებობს, რომ სწორედ ციხის კადრების გარკვეულ ნაწილში მიქაბერიძე მონაწილეობდა. ჩვენება მიგიციათ ბატონ დავით. გაიტანეთ ახლა მაგიდა, კარგად ზანდებოდეთ, წარბზანდით. დამანებეთ დავით და მომეცით შვიდი ცხოვრების საშვალება. 23 წლის რეზიკო კახიანის დედას უკვირს მიქაბერიძე, რომ შვიდ ცხოვრებას ითხოვს. მაშინ როდესაც თავად მან მისი ერთადერთი შვილი სიცოცხლეს გამოასალმა, მიმოზა ჟორჟოლიანს ყველაზე მეტად ერთი კითხვა აწუხებს. სახელმწიფომ როგორ დამალა მკვლელობაში ბრალდებულის გათავისუფლება, ისე რომ დაზარალებულ მხარეს არაფერი გააგებინეს? ყველაფერზე წავიდოდა თავის გადასარჩენად. რომელიც მეთანხმება დარწმუნ უარყოფს, ეს რას ნიშნავს, როგორ გონიათ? მიქაბერიძე დუმილის უფლებას იყენებდა მუდმივად იმაში, რომ მან 4 ადამიანის სიცოცხლე მოსპა. მიქაბერიძე გეტყვით, თქვენ იმას მე იქ მონაწილეობდიო? ადამიანებს ხოცავს, დახვრეთს, ყელებს გამოღადრავს და მერე შვიდ ცხოვრებას ითხოვს. Fresh News-ის გამოჩენაზე ანერვიულდა თავად სკანდალური კადრების ავტორიც. ფარმაციის თქვენ გამოჩენეთ დავით. უკაცრავად ნაგავივი ნაგადავყარო ნაგავი. გადაიღო თუ არა ლადო ბედუკაძემ ციხის სკანდალურ კადრებში პატიმარი მეცახელა ძროხა. რა ეწერა ჩვენებაში, რომელიც მიქაბერიძემ ბედუკაძის სასარგებლოდ მისცა? რის საფუძველზე იქნა მიქაბერიძე ცნობილი დაზარალებულად ბედუკაძის საქმეში? და ყველაზე მთავარი, გაათავისუფლებინა თუ არა ციხის კადრების ავტორმა სამი მკვლელობისთვის მსჯავრდებული სწორედ ამ გარიგების სანაცვლოდ? ბედუკაძე დუმილს ამჯობინებს. მას ეს თემა აშკარად დისკომფორტს უქმნის. ისნამ ზედმეც ახლა ძროხას. სანაგვეყუჩინე გადაყარო ნაგავი, შენ შემოგავი. კარგად იყო. მიმოზა ჟორჟოლიანს 13 წელია სიმშვიდე დაკარგული აქვს. განსაკუთრებით კი ბოლო ერთი თვის განმავლობაში, რაც დავით მიქაბერიძის გათავისუფლების შესახებ შეიტყო. შულმკვდარ დედას აინტერესებს, ვინ იღებს პასუხისმგებლობას იმ 18 მოწმეზე, რომლებსაც მკვლელობაში ბრალდებული მიქაბერიძე ციხიდან ემუქრებოდა. შუმკვდარი დედა ქუთაისის საქალაქო სასამართლოში პირადად მივიდა, რათა გაეგო, რის სანაცვლოდ დატოვა მისი შვილის მკვლელმა ციხე. მიღებულმა განმარტებამ ის ამნისტიამდე და ეკა ბესელიამდე მიიყვანა. როგორ შეეხო აი ასეთი განსაკუთრებით საშიშ დამნაშავეს? არაერთ გზის მკვლელებს ეს ამნისტია ამაზე პასუხისმგებლობა ეკისრება ქალბატონ ეკა ბესელიას, რომელიც დღეს ადამიანის უფლებათა დამცველის მანტიაში მოგვევლინა და მოძღვრავს საზოგადოებას. ქალბატონი ეკა ბესელია, რომ ჩემს ბედში იყოს და ამნისტია ჩემს ხელში იყოს, მე ის დამეთანხმებოდა? მიმოზა ჟორჟოლიანს სასამართლოს ის დადგენილება ჩვენეს, რომლის საფუძველზეც მისი შვილის მკვლელი გათავისუფლდა. აქ შავით თეთრზე წერია, რომ დავით მიქაბერიძეს სასჯელი 2012 წლის 28 დეკემბრის ამნისტიამ გაუნახევრა. ამნისტია თავისუფლება მისცა მკვლელებს, განსაკუთრებით საშიშ დამნაშავეებს მიქაბერიძის სახით. ეს ერთი მიქაბერიძე ვიცით ჩვენ ახლა ჩემი საშუალებით. ასეთი მიქაბერიძე იმ სასჯელ აღსრულებით დეპარტამენტში მეორე არიჩდა, რომელსაც ამდენი ადამიანის სიცოცხლე ჰქონდა თავისი განზრახი ქმედებებით ჩადენილი მომსპარი და განადგურებული ოჯახები.
ეკაბესელიამდე იყო მერაბ ტურავას მიერ მიღებული გადაწყვეტილება. რამდენიმე მკვლელობაში ბრალდებულ მიქაბერიძეს სამუდამო პატიმრობა 20 წლით თავისუფლების აღკვეთით სწორედ მაშინ შეეცვალა, როდესაც უზენაესი სასამართლო სისხლის სამართლის პალატას ტურავა ხელმძღვანელობდა. მისი თანხმობის გარეშე კანონის მიხედვით მიქაბერიძე ციხეს ვერ დატოვებდა. ეს თანხმობა მკვლელობებში ბრალდებულმა ტურავასგან მაშინ მიიღო. მე არჩი შეიძლება ძროხა ერქვა ორი თავით მიქაბერიძე. Alors chez le bar ils se parlent ça maximale mais comment ici mais ils rentrent ici pour le vieux comme ça comme si quoi იყო სოციალურ სამართლებრივად შესაძლებელი. საქართველოს უზენაესი სისხლის სამართლის კოლეგიას ვაკისრებ პასუხისმგებლობას, როდესაც უვადო თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა მიქაბერიძეს. აი ეს განაჩენი რომ გააუქმეს ამისათვის, მათ პასუხი უნდა აგონ და ეს არის ჩემი კატეგორიული მოთხოვნა. ეს განაჩენი დღეს აი საყოველთაო ამნისტიის წესით მკვლელებს არ მისცემდა ციხიდან გამოსვლის საშუალებას. შუმკვდარი დედის ამ ვერსიას ახალგაზრდა იურისტებიც იზიარებენ. ლევან ბებხვაძის განმარტებით უვადო პატიმრობა მისჯილ მიქაბერიძეს ამნისტია არ შეეხებოდა, რომ არა უზენაესი სასამართლოს 2004 წლის გადაწყვეტილება. კანონი და მორალი, საკანონი და სამართალი, ყოველთვის კანონი სამართლიანი არ არის. საიასეს შეფასება 2012 წლის 28 დეკემბრის ამნისტიას ეხება, რომლის მიხედვითაც სასჯელის შემცირება ყველა მუხს, მათ შორის განზრახ მკვლელობაში ბრალდებულებსაც შეეხოთ. ამნისტია ვრცელდება მუხლზე და არა კონკრეტულ პირზე. შესაბამისად, ამ შემთხვევაში ეს დათმები რაც გაკეთდა, ვერ იქნებოდა რომ ინდივიდუალურად გადასინჯულიყო. არც სასამართლოს არ ქონდა იმის ბერკეტი, დაუშვათ ამინისტის აქტის შემთხვევაში არც აქვს, რომ მაგათად არ ეთანხმება ამ პიროვნებას შეუმცირდეს სასჯელი, მაგრამ ამინისტ კანონი უსუბუქებს ამ პიროვნებას სასჯელს. შესაბამისად, სასამართლო კანონზე მაღლა ვერ დადგება. დაზარალებული კი დანებებას არაპირებს. მიმოზა ჟორჟოლიანს სახლში აქვს ყველა ის მასალა, რომელიც მისი შვილის მკვლელის მიერ ჩადენილ დანაშაულებებს ეხება. მთლიანობაში 6 მკვლელობა, რომელთაგან მიქაბერიძეს ბრალი მხოლოდ 3-ისთვის წარედგინა. ვიდრე დედა 13 წლიან ბრძოლას ერთადერთი შვილის მკვლელის დასჯის მოთხოვნით ისევ გააგრძელებს, დავით მიქაბერიძე მშობლიურ სოფელში ოჯახთან ერთად ცხოვრობს. ლადო ბედუკაძე კი შინაგან საქმეთა სამინისტროს კუთვნილი ავტომობილით გადაადგილდება ცხოლისა და დაცვის თანამშრომლის თანხლებით.